დღეს 23 მარტს პარკი არენაზე რაგბში ფოთის კოლხი რაინდები პირველ საპლეიოფო მატჩში ბათუმის სარაგბო კლუბს დაუპირისპირდა. შეხვედრა დაძაბულად მიმდინარეობდა და საბოლოოდ ფოთელების გამარჯვებით 17-13 დასრულდა. Ეს თამაში ქონდა ვერცხლის დონის პლეიოფში, შეხვდით ბათუმის მეორე გუნდს. საკმაოდ დაძაბული თამაში გამოდგა. პირველ ტაიმში კარგი წანი მართა, ხოლო მეორე ტაიმში ძალიან იმარჯვეს მოწინააღმდეგეებმა და წამოგვიწვის. საბოლოო ანგარიში არც ისე გამოყოფილები ვართ, მაგრამ თამაში მოვიგეთ. ჩვენ ორივე დასავლეთის ჯგუფიდან ვართ. პირველ ადგილოსნები ფოთი იყო, ჩვენ ჯგუფში პირველ ადგილოსნები ვიყავით და ამათი ფინალი იყო, ასე ვთქვათ, პირველი თამაში. ფოთში ჩატარდა, მეორე თამაში ბათუმში ჩატარდება. იქ გადაწყდება ყველაფერი, რა ესე ვთქვა. აი, კარგი ბიჭები არიან ერთი მხრითაც და მეორე მხრიდანაც. ჩემები ერთი წლით ხუთიანები არიან, ასაკით ჩამურჩებათ. ახლა ხუთიან-ექვსიანები ერთად არიან და იმედია ყველაფერი კარგად დამთავრდება. აღსანიშნავია, რომ ფოთის მორაგბეები მორიგ შეხვედრას ბათუმში გამართავენ. გამარჯვების შემთხვევაში კი გუნდი ოქროს ლიგაში გადავა და ჩემპიონის ტიტულს მოიპოვებს.